ქართველ ხალხზეა დამოკიდებული ივლის თუ არა საქართველო ევროპული გზით, აცხადებს ევროკომისარი შტეფან ფულე. ის ცოტა ხნის წინ ბათუმში მიმდინარე კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა. თქვა, რომ მნიშვნელოვანია დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება, პოზიტიური, ნაბიჯია ეგრეთ წოდებული მასტ, ქერის დანერგვა, რომელიც საკაბელო მაუწყებლებს ყველა არხის ჩართვას ავალდებულებს. გამოსვლის დროს ევროკომისარი საარჩევნო კოდექსში შეტანილ ცვლილებებსაც შეეხო. მთავარია ეს ცვლილებები იყოს გარანტი, რომ არჩევნები სამართლიანად ჩატარდება, განაცხადა ფულე. If nothing serious and official real substance we were all would be here if we did not share a core set of რაც შეეხება საქართველოს ოქტომბრის არჩევნებს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები უნდა იყოს თავისუფალი და სამართლიანი და თავიდან უნდა ავიცილოთ პოლარიზებული პოლიტიკა ამ არჩევნებზე კანონის უზენაესობა ადამიანის უფლებები და ფუნდამენტური თავისუფლებები უნდა იქნეს დაცული